Radikalები, რომლებიც ქვეყნის ევროპულ მომავალს ეწინააღმდეგებიან და პოლარიზაციის გაღრმავებას ცდილობენ. ოპოზიციის წარმომადგენლების ინტერესს არ წარმოადგენს საქართველოს სტატუსი მიიღოს, რადგან ეს მათ პოლიტიკურ მიზნეს ეწინააღმდეგება. ამის დასტური გიგი უგულავას განცხადება, რომლის მიხედვითაც ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღება ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში მათთვის მიუღებელია. მართველი გუნდისთვის ამ სიტყვების უკან ნათლად იკვეთება რადიკალების მიზანი არეულობა და ამ გზით ძალაუფლების ხელში ჩაგდება. მეგინ არსავიძის რეპორტაჟი. Polarizacijas gagrmavebis akhal etapze opozitsiis radikaluri natsili mas shemdeg gadavida rats Salome Zurabishvilma Nika Gvaramia sheiqala am protsesshi ki qvelaze tamami gigi ugulava aghmochinda romelits rogorc irkveva akhla sakartvelostvis kandidatis statusis minichebas ertadert storgadatsqotilebat sulats ar michnebs am pozitsiis mizezi rom kholod politikur interesebs ukavshirdeba es mis mierve sotsialur kselshi gamokveqnebuli postitats kargat chans akve ugulava datsinaurda im politikosebshi romlebits ფიქრობენ, რომ ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავალი გვარამიასა და სააკაშვილის თავისუფლებაზე გადის. Nika Gvaramias შემდეგ სააკაშვილის გათავისუფლება მართლაც შექმნის რეალურ წინაპირობას კანდიდატის სტატუსის მისაღებად, რაც პირიქით ქოცობის წალეკვის დამხმარე და გამსაზრდელ გარემოებად იქცევა. ახლა რომ კანდიდატის სტატუსი მოგვცენ, ქოცები ბოლომდე გადაჯეჯილდებიან შიშების საპირისპიროდ. გიგი უგულავას ამ შეხედულებას ოპოზიციაში არ იზიარებენ. ერთი ნაწილისთვის მსგავსი რიტორიკა მიუღებელია. უფრო თავშეკავებული იყო შეფასებისას ვაშაძის სტრატეგია აღმოშენებელი. აქ უგულავა არ გაუკრიტიკებიათ და ამბობენ, რომ მისი განცხადების კონტექსტი არ იციან. არ ვიცი რა კონტექსტი თქვა გიგი მას. ჩვენი პოზიცია ნათელია. ევროპის კანდიდატის სტატუსი ჭირდება საქართველოს იმისთვის, რომ მეტი შემოქმედების დემოკრატიული შემოქმედების პერიოდი არსებობდეს. ავტოკრატიაზე თავარი არის ის, რომ დღეს მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. მსგავს განცხადებები მიუღებელია კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ევროინტეგრაცია და სტატუსის მიღება არის ჩვენი მოქალაქეების მიზანი და ამოცანა. გიგი უგულავას განცხადება სახელმწიფო გუნდისთვის კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ რადიკალების ერთადერთი მიზანი არეულობა და ამ გზით ძალაუფლების ხელში ჩაგდება. პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს ყურადღება გაამახვილა საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებაზე ნიკა გვარამიას შეწყალებასთან დაკავშირებით. შალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ სალომე ზურაბიშვილის ამ ნაბიჯმა არათუ შეამცირა პოლარიზაციის ხარისხი, არამედ კიდევ უფრო გაამწვავა. საუბარი თითქოს ეს დეპოლარიზაციისგან გადადგმული ნაბიჯი არის, ამის თქმაც კი უკვე ცინიზმია ჩემი აზრით საქართველოს ხალხის მიმართ. ვამბობდით, რომ არ გჯერა, რომ თითქოს ისინი პარტნიორებთან შეხვედრაზე ლობირებენ საქართველოს კანდიდატის სტატუსის მიღებას და ამას ღიად აკეთებენ. უკვე სამწუხაროდ NGO-ების ნაწილიც პირდაპირ ტორპედირებს ჩვენს ევროპულ მისწრაფებებს. სულ ახლახან გამოქვეყნდა მათი შეფასება, სადაც ისინი ამბობენ, რომ ერთი რეკომენდაცია აქვს შესრულებული საქართველოს და ევროკომისიამაც კითხვა, რომ სამი რეკომენდაცია. ვინც სალომე ზურაბიშვილს მიანიშნა, რომ შესაძლებელი იყო გვარამია, მას სურს საქართველოში პოლარიზაციის გაღვივება და ჩვენთვის ეს არის ძალიან ცუდი ნიშანი. რატომ სურთ ამ ძალებს საქართველოში პოლარიზაციის გაღვივება ამის საზოგადოება უნდა იმშელოს, თუმცა თავისთავად ეს არის ძალიან სამწუხარო ნიშანი. არც თავიანთ თავს ეკუთვნიან და არც ამ ქვეყანას. არიან ჩვეულებრივ გავლენის აგენტები, ყველას უნდა კონდეს ბრაზი იმისა, რომ საქართველო იმსახურებდა აღნიშნულ სტატუსს და ყველა უნდა ოცნებობდეს იმაზე, რომ მივიღოთ აღნიშნული სტატუსი და ყველაფერს უნდა ვაკეთებდეთ. ხელისუფლება, ოპოზიცია დარბის ბრიუსელში, კაბინეტებში, რომ ხელი შეუშალონ აღნიშნულ პროცესს. ერთ რამეში უნდა დავეთ ახმოთ, რა თქმა უნდა იმ სიტყვებში და იმ ვორდინგში არა, როგორც საუბრობენ ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ უნდა დავეთ ახმოთ იმაში, რომ თუ ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი მიიღო, მათ ისეთი აზრები აქვს, რომ ეს არის დამანგრეველი ოპოზიციისათვის. რა თქმა უნდა, გარკვეული პლუსი, სერიოზული იქნება მართველი გუნდისათვის ეს. უნდა მოუწოდოთ მათ, რომ ეს არ არის მარტო მართველი გუნდის მიღებული რაღაც სერიოზული სარგებელი, ეს არის ქვეყნის სარგებელი. მუშეუშინდებიან, მოუწოდებ ამ სტატუს, კანდიდატის სტატუსის მიღებას და რამენაირად ყველამ უნდა შეძლოთ, რომ გავერთიანდეთ ამ ყველაფრის ირგვლივ. სახელმწიფო გუნდში ამბობენ იმასაც, რომ რადიკალების მუშაობა ევროინტეგრაციის პროცესის წინააღმდეგ ვერ შეცვლის შემდეგ ფაქტს. ჩვენი ქვეყანა იმსახურებს და გასულ წელსაც იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს.